Salam fidobisa. Eterşia gaotsema chven. Me Tamarchikovani var. Dnes chven sazogadoebis da politikis urtiert mimartebaze visaobrat. Mashase chven da politika. Chven stumaria Sasotis Garishveli. Bine, să spun, Italia este dimensiunea globalului, trebuie să avem ce mișto mari hart. Minte David Scho, Sahal Hokra, biste amit, tu ai nebartuit. Carcoiului imed gatsroeba, gamoit cu arum, ragața schoase lotnen, Sahal Hokra, biste ganda, mi-i resruliat schoase dege. Tu ai ramolodini conde, dar am de nedopt imisturat hart, gans obeli, Sahal Hokra, biste potențial, te negav și rebit. Beuris gans obit, Sahal Hokra. Krebis mimart, aram holod molodinerii ma kavshirebda. Gakhdit ra im sa iniciativa jufis tsevri, romlis zalis khmevitats es idea shedga, kankhortsielda da miviget is rats vikhilet qvelam 25 noyembers. Da ver mitqodi rom raime tipis imedgatsruebis obyekturi saphudzveli arsebobs. Radgan Tavidanve, asetic reba, ceapic rebuli, orogorț, virele scolisa, s-a zugat doi bis gamo, prizle bis na gaertiane bis steloba, im zime realoba și romelșit, kvehana im gopeba, da steloba, halchis azris, ertiane de gamo hatuisa. Rad svihilet, ce mi s-a zrit. Că chlapți s-au redat dasturi, asetim zaubi, stavat halchis. Romii cu nenertiani, i cu nen capioni, s-a gutari survilis gamohatoași, dar romam survils, mogle truncuat, quia ase meti agar gvinda. Es protesti, i cu tlianat legitimul ciarcioși ceasmuli, aromat genlobitobam grebis, Dastur deba, im Helmut Erebit, titoiului delegatis mandat, romelicmat, ceam uitanesc, crebistuis, procedura, capioi cu crebam de ori tutadre, dar în aerii, eciui argamă uțoevia, ar cert etapze, mis legitimul robas. Am asta nave, creba, chatarda, Ubrele scovlisa, are rogorț, cucis acția, lasat aset stilops zogirti, helisu plebidan zogirti opoziției dan, dar niangi stremleb zoriandrom, cucis acțieps, a căra actra imis cera. Ugasravate s-ar gahldat cucis acția, es gahldat cucia și gamodzeve bulta, cteloba, sagutari poziției. Dacă unde va rămâne hotuis. Anu, es acția 25 noiembrie, când s-a avut am acție, bizgan, omul parlament și nu bizgan, nimeni ar trebui să-mi dea. Gargoyle, cilat, es un chat arabul, cu atât în sport, se asahle și în stadion, se când s-a avut buli, ședegi, knebo, dar aric nebo, dar mai ce în guitarit modi, dar da vișlebit. Magram, mere guitarit, rodul, tot. Gargoyle, o las tu iz hadia rom, crebis. Tavari regizori, gahldat Batoni Mihail Saakashvili. Radgan, storet, misi nebit arșe ușves aranair sazgurebis mkone sirceș, greba. Cveni Mihaili Sufleba, homo, pirele scoblisa, dar dopsi, ma zetu ratșan stele ecranse. Sporti sa sahleși ceatare buliaseti greba, ikneboda Mihaili Suflebis grahi. Radgan solidură ubit, izgadaci arbeb, dar nevismir, schoatibis sa protexto acțias, da, și s-a vamisat meti urat revis ghitstig, gahdeboda, rogot sa cartolos mosahleobis, a sebe, uțhoet și sa cartolos bedit, da, interesebuli halhisatuis. Locomotivi stadion zetro da ptheba, helisu plebarum șevi des halhi. Da, ubit zgeps, tradițiuli acție visadgilistui. Este cum, cu avresat primitiuli, da, mi-a vitlodit,
Atare ადამიანების გადაწყვეტილება, რომელსაც აქვს ცდელობა შინაარსი დათრგუნონ ფორმით. Თუ ხარ რომ ზოგიერთი ოპოზიციური პარტია აყვა ამ ცდუნებას და საკუთარი კრიტიციზმი კრების მიმართ სწორედ ფორმატის გამო ესე იგი გააღვივეს. Ეს გახლდათ ქუჩაში გამოძევებულთა პროტესტი. Ეს არ იყო არჩევანი არც კრების ორგანიზატორთა და არც კრების მონაწილეთა. Ასე თუ შევხედავთ ვითარებას, მაშინ არ გაგვიკვირდება რომ კრება იყო შედარებით ხანმოკლე, იმიტომ რომ ის არ იგეგმებოდა როგორც გრძელვადიანი აქცია. Კრების ასეთი კრების ხილვა მე მომიწია ჯერ კიდევ 2005 წელს, როცა მიწვეული ვიყავი მინსკში ბელორუსიის ინტელიგენციის ყრილობაზე. რომელიც ალბათ ტყეში ჩატარდა თუ არ უნდა შეიძლება. ზუსტად ანალოგიური სიტუაცია იყო. ლუკაშენკომ არ მისცა არც ერთი დარბაზი და ორგანიზატორები ათამდე დიდი იკარუსით და ბევრი მსუბუქი მანქანით გავიდნენ მინსკიდან და რაღაც 60 კილომეტრი შემდეგ ტყეში შეაფარეს თავი. Იქ მდელო იყო ტყეში რაღაც და ჩემს თვალწინ ნახევარ საათში წინასწარ მომზადებული გასალაშენებული ფიცრებისგან გააკეთეს დარბაზი, მაგიდების სარეგისტრაციო ტრიბუნა, პლაკატები და მართალია იქ ახლა 700 კაცზე მეტი არიყო, მაგრამ ასეთი რამ ხდება იქ სადაც დიქტატურაა. Და იმ კრების თავისებურება რა გახლდათ? ორგანიზატორებმა სულ ორნი ვიყავით, სტუმრად მიწვეული, ჩემს გარდა იყო ერთი პოლონელი პოლიტოლოგი და გთხოვეს რომ იცით, ნება მოგეცით ჩვენ ველოდებით რა დარბევის რაღაცა ფორმას და პროვოკაციის. შევეცდებით რომ ვიდრე შეუტყობინებია რომელიმე ჩვენგანს აქედან სადმე მოყვებით. ჩვენგანს თან ანუ გასაგებია, ანუ არ გამორიცხავდნენ რომ მათ შორის იქნებოდა ინფორმატორი წინააღმდეგ შემთხვევაში ახლა კოსმოსური დაზვერვის საშუალებებს ასე ბელორუსი მარტივად არ ფლობდა. და ჯერ ნება მოგვეცით დავამთავროთ აი ამ ყრილობის პროცედურები და შემდგომ მოგცემ ციტყვებს. ასეც მოხდა. დაახლოებით ერთ საათში ყველა პროცედურა ჩატარდა. ბელორუსის პრეზიდენტობის კანდიდატი დასახელდა და ამის შემდეგ, ნუ ამასობაში მე მომიწია რამოდენიმე ინტერვიუს მიცემა ჟურნალისტისთვის. მოვიდა ჯერ იქაური პოლიცია, შემდგომ გამოაცხადეს რა ახლა ომონი წადი წამოსული და ის გიჩვენებ თქვენ რიცი უფლება გვაქვს და არა. და ამიტომ სპეციალისტვის სულად ბუნებრივი იყო ის ფორმატი რაც კრებამა ირჩია რომ მას ჯერ გამოეცხადებინა საკუთარი ხედვა. გაეგო იმ დელეგატების მოსაზრებაც რომელიც ასე ძალუმად წარმოჩინდნენ რუსთაველის გამზირზე და შემდგომ გადასულიყო ეს სურვილი თუ იქნებოდა დამსწრეს საზოგადოების იმ ტრადიციულ გამოსვლებში რისი მოწმეც არერთხელ ყოფილა რუსთაველის გამზირი. ფანძუზო, სახალხო კრების ხედვა, აი ხედვასთან დაკავშირებით არის აზრთა სხვადასხვაობა, ანუ ერთი ნაწილი, ვინც მანამდე ისმენდა ვთქვათ კრების ორგანიზატორთა განცხადებებს და იყო ასეთი დაპირებები, რომ ჩვენ გვაქვს რამდენიმე გეგმა, თქვა როგორ მოიქცევით თუ ცოტა ხალხი იქნა, როგორ მოიქცევით თუ ბევრი ხალხი იქნა. ანუ იყო იმის მოლოდინი, რომ კრება არ დაიშლებოდა და რაღაცა ნაბიჯები იქნებოდა გადადგმული. რეალურად კრება რატო ჩატარდა? ანუ რა იყო მიზანი? რის შემდეგაც არ ვიცი, ერთ კვირაში, ორ კვირაში თუ ოდესმე რაღაცა ქმედებების დაიწყება. ხლა მოგეხსენებათ, არც საინიციატივო და არც საორგანიზაციო ჯგუფი არ გახლავთ, რაღაც პიონერული ორგანიზაცია, გარკვეული აზრთა სხვადასხვაობა ამ ჯგუფებშიც არსებობდა. სრულად ბუნებრივია. რასაკვირველია და ჩემთვისაც ნაკლებად მისაღები იყო გარკვეული ომახიანი დაპირებები იმის თაობაზე, რომ ხალხი სახლში არ წავა, კითხულობდი კიდეც ჩემთან ხო რაპირებთ მათ მოყვანას, მაგრამ ეს უფრო ხატოვანი ნათქვამი იყო ჩემის აზრით, რადგან ნაგულისხმები იყო, რომ ხალხი უსაქმურად აღარ დარჩება, რადგან საქმის კეთება იწყება კრების შემდეგ. კრების ძირითადი ამოცანა იყო მისი ლეგიტიმურად დაფუძნება,
მის მიერ გაჟღერება იმ ვერდიქტის, რომელიც გაცხადდა და მიღებული იქნა ერთხმად და ასევე მიღებული ყოფილიყო რეზოლუცია იმის დამიხედვით, რა დამოკიდებულება და რა მუხტი იქნებოდა თავად ამ კრებაზე. ეს დოკუმენტები შემუშავებული იქნა რამოდენიმე ვარიანტში, ახლა უნდობლობის ვერდიქტის შექმნაში ცხადია მე არ მიმიღია მონაწილეობა აქ სრულიად გამოკვეთილი ავტორიტეტული იურისტები მუშაობდნენ და ფიქრობ ამ ტექსტის უცხო ენაზე თარგმნისას მისი ინგლისურად და ფრანგულად წამკითხველი ადრესატები ბევრად უფრო უკეთ იქნებიან ინფორმირებულები მიზეზებზე ამ კრების შეკრების და უნდობლობის ვერდიქტის ვიდრე ქართველი მკითხველი, რადგან მათ ბევრად უფრო მწვავე დოკუმენტიც შეიძლება ჰქონდეთ წაკითხული ამ თემაზე. ასევე ეს რეზოლუციაც ახლა ნუ განწყობების გამოხატვაა, მაგრამ მთავარი გახლდათ ის, რომ ამ საინიციატივო ჯგუფმა ამოწურა რა თავისი მანდატი, არჩეულ იქნა უკვე ეგრეთ წოდებული ნდობის დარბაზი და რაღაც აღმასრულებელი კომიტეტი. ანუ როგორც სათათბირო, ასევე ქმედების დამგეგმი და რეალიზაციის მუხტის შემტანი. ანუ რეალურად ხა რაღაც სტრუქტურები შეიქმნება თქვათ რეგიონებშიც. იცით რატომ? იმიტომ რომ ბევრს ახსოვს თქვათ იგივე ამ კრებას შემოერთა ფორუმი, რომელიც ჯერ კიდევ ერთი წლის წინ ამბობდა, რომ ეხლა უნდა რეგიონებში გასულიყო და რაღაცა თავისი სტრუქტურები შეექმნა და ამას მერე არაფერი არ მოყოლია. ალბათ ეს სტრუქტურები კი შეიქმნა, მაგრამ რეალური ქმედებები არ დაწყებულა. ეხლაც აი იმედგაცრუება ამასთან ხო არ არის დაკავშირებული, რომ ისევ დროს ითხოვს სახალხო კრება რაღაცის დასაწყებად. არა, რა საკვირველია, იცით, ნუ ეხლა სახალხო კრება არ გახლავთ ჯადოსნური ჯოხი, რომ დაფუძნების დღეს შეცვალოს ცხოვრება ქვეყანაში. ჩვენ ვიცით, რომ არაერთი პარტია ათეულობით წლებს ითვლის არსებობის, მაგრამ ბიზნესთვის ჯერ ვერ მიუღწევიათ. სხვადია ამ გზით პოლიტიკური პარტიის გზით სვლას არ აპირებს. კრება, სახალხო კრება, მაგრამ ჩამოყალიბებას, რაღაც სტრუქტურიზაციას ამ კრების რასაკვირველია დაჭირდება 1-2 თვე მაინც. ბანისო, აი თქვენ ბრძანეთ, რომ ოპოზიციისგან განსხვავებით არაპირებს იგივე გზით სიარულ სახალხო კრება, თუმცა მე და ალბათ არა მხოლოდ მე პერიოდულად არც მოდით საკუთარ თავზე ვიტყვი, რჩება შთაბეჭდილება, რომ ოპოზიციას და ვთქვათ კრიტიკულად განწყობილი ადამიანებიც გარკვეულწილად ცდილობენ იმ ვარდების რევოლუციის სცენარის გამეორებას, რომელიც 7 წლის წინ მოხდა რუსთაველის პროსპექტზე. რას გულისხმობ? ბევრი ადამიანი ქუჩაში, უნდობლობის გამოცხადება, რაღაც გარკვეულწილად რევოლუციური სიტუაციის იმიტირება ან შექმნა. ანუ სიტუაცია განსხვავებულია, ვთქვათ 2003 წლის ნოემბერში მაშინდელი ხელისუფლება საკმაოდ მყიფე და სუსტი იყო და დღევანდელი ხელისუფლება მე არ ამგონი ასე მარტივად, თქვა თუნდაც ბევრი ადამიანის ქუჩაში გამოსვლით რაღაცა გადაწყვიტეს, რომ გადადგეს. ანუ აი ეს განსხვავება როგორ თვლით? ის ადამიანები, რომლებიც რაღაც სიტუაციის დაწყებას ცდილობენ, ისინი გრძნობენ, რომ ცოტა სხვა სიტუაცია ვიდრე 2003 წელს. მე ისიც ამ საინიციატივო ჯგუფში არ შემინიშნავს არავინ, ვისაც ვარდების რევოლუცია ორს მოწყობა უნდა. არა, გაცნობიერებული სხვაობა 2003 და 2010 წელს შორის.